არის შემთხვევები, როცა ცუდი აზრები მიტრიალებს. როგორ უნდა მოიქცე ასეთ დროს? საერთოდ აზრები საიდან მოსდის ადამიანს, თქვენ ხო არ იცით? იცით საიდან? ტვინიდან? ტვინში საიდან მოდის? აი დავუშვათ, ახლა თქვენ ამბობთ რომ წყალი მოდის დოქიდან, დოქის როგორ, მაგრამ დოქში საიდან ჩადის? წყაროდან. ხო და ეს წყარო რა არის? გარემოდან, კი ბატონო, და ეს ჩვენი აზრების წყარო რა არის? ჩვენს თავში საიდან მოდის? კი ბატონო, და ვინ დებს აქ იმ აზრებს თავში? რა, ცოდები? ცოდნა? და ასე იგი ადამიანს რო ცუდი აზრები მოსდის, ღმერთი აძლევს? ო, აი ეგ არის. სამყაროში არსებობს ორი ძალა ბავშვები. ერთი არის ღვთის და მეორე არის ეშმაკის. აზრებიც ადამიანს სწორედ ან ღვთისგან მოსდის, ან ეშმაკისგან მოსდის. და ეხლა თქვენ როგორ ფიქრობთ, ცუდი აზრები საიდან მოდის? და რა აქვს მეტა მიზანი ეშმაკს? ვისთვის? ხო და ესე იგი და გააუბედუროს ხომ ერთალი? მოდი ახლა ჯერ გავარჩიოთ კარგი და ცუდი აზრები, ანუ როგორ გავიგოთ რომელი აზრი ღმერთისგან მოდის და რომელი აზრი ეშმაკისგან მოდის. ახლა ეს თუ ამის გარჩევას თუ არ ცდილობს ადამიანი, მაშინ შეიძლება ადვილად შეცდეს და ეშმაკის ჩანაფიქრები შეასრულოს. აი როგორ უნდა გაარჩიოს თავში თქვენი აზრით? აი როგორ უნდა გაარჩიოს? აი შენ რა ქვია? თაზო. აი დავუშვათ, მოგივიდა აზრი, რომ ახლა ვიღაცამ რო გაწვენა, შენ სამაგია რო გადაუხადო, ვისგან იქნება? კი ბატონო, ხო და რომელი იქნება ღვთისგან და რომელი ეშმაკისგან? არა, მოიცა, არა, მოიცა, ეგრე არის ვარგებს, კაცო, ყველა ერთად ხო? ანუ ღვთისგან ეს იქნება? აი ნახე, ღვთისგან იქნება, აი როგორც ჩვენმა მეგობარმა თქვა, რა ქვია? გელა. როგორც გელამ თქვა, რომ პატიოსნად იშრომებ და ესე მოიპოვებ შენი არსობის პურს, არა? რომ შენთვისაც კონდეს და სხვასაც გაუნაწილო. მაგრამ ეშმაკისგან იქნება, რომ გაიიოლებ საქმეს და ან წაართმევ, ან მოპარო. ეხლა წარმოიდგინე, სხვის ნაშრომს რომ მიიტაცე, აი წარმოიდგინე, როგორ შეიძლება ღვთისგან იყოს? ხო და ეხლა რა ვქნათ, როცა ესეთი ცუდი აზრები მოგდის? ჩვენ უნდა გავარჩიოთ, რომელი საიდან მოგდის და უნდა ვეცადოთ, რომ რაც ღვთისგან მოდის, ის შევასრულოთ. ის შეიძლება ადვილი არ არის შესასრულებლად. ადვილი არ იქნება შესასრულებლად, მაგრამ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ სწორედ ისე გავაკეთოთ. სალაპარაკოთ ადვილი, მაგრამ ნა შენ რა ქვია სახელი? ნანკა, ნახე როგორი ამბავია. აზრი ისეთი რამეა, რომ იმას შენ ვერ დაიჭერ, მოვა თუ არ მოვა, ეშმაკს არ აქვს აკრძალული ღვთისგან, რომ ჩვენში აზრები შემოიტანოს. მაგრამ თავარია, რომ ჩვენ ამას მივიღებთ თუ არა. ესმის, აი ჩვენ როდესაც ქუჩაში მივდივართ და ვიღაც იგინება და ეს გინების ხმები ჩვენს ყურში ცდება და ჩვენში შემოდის, ეხა ეგ ჩვენი ცოდვა ხო არ არის? მაგრამ გულში თუ ჩვენს დავეთანხმებით, ეგ უკვე ჩვენი ცოდვაც არის, ხომ ერთალი? აზრიც ეგრე, რაღაცა აზრი მოგივიდა, მაგრამ შენ თუ იმას უკუაგდებ, უგულებელ ყოფ, ეს შენი ცოდვა არ არის. მაგრამ შენ თუ ამ აზრს შეიწყნარებ, ამ აზრთან საუბარს გააბამ, მერე შენც მოიწადინებ, რომ ეს აღასრულო. დავუშვათ, აი მოგივიდა აზრი, რომ სამაგია რომ გადავუხადო. არა, შენ გააგდებ ამას, ეგ არ არის ღვთისგან. მაგრამ შენ თუ უკვე იმაზე იწყებ ფიქსო, როგორ გადავუხადო სამაგია, რომ
რომც არ გადაუხადო სამაგიერო უკვე ცოდვა. დაუშვათ აი მარხვა. მარხვა და მოგივიდა აზრი, რომ რა კარგი იქნებოდა ახლა, რომ აი აზრი მოგივიდა, რომ ნაყინი ხო არ შემეჭამ. არა და იცი რომ მარხვაა და არ უნდა ჭამო ნაყინი. თუ პირდაპირ გააგდებ ამაზს, შენი ცოდვა არ ემა. თუ დაიწყე ფიქს, ისე რა მოხდა, რომ დღეს ერთხელ შემეჭამა ხა ნაყინი. რა იქნება? მე გავაგრძელებ მარხვას. დაუშვათ ამაზს აყევი. მე მართლაც უკვე დაიწყე ფიქრი, სად ნახე საყვარელს, სად ვიშოვო ახლა ეს ნაყინი ფიქრო. აი მოდი გავარ მაღაზიაში და უკვე გადაწყვეტილებას იღებ, რომ შენ არაუშავს ამ ერთხელ და მიდიხარ და ნაყინი უნდა იყიდ. დაუშვათ, მიხედი მაღაზიაში და გითხრეს, რომ ნაყინი გამოლეული აღარ აქვს. მარა შენ ხო ცოდვაში ხარ უკვე. შენი დამსახურება კი არ არის იქ, რომ ნაყინი აღარ არის. შენ უკვე გადაწყვეტე გონებაში უკვე შეცოდ. მაგრამ საბოლოოდ კი ღმერთმა დაგიფარა, რომ ბოლომდე ცოდვაში ჩავარდნილიყავი, მაგრამ მაინც ცოდვის რაღაცა ნაწილი შენ ზურგზეა, უკვე იმიტომ რომ გადაწყვეტე. რაღაც ავტორიტეტი შეიძლება, რომ ვიცოდე, რომ ცოდვაში ჩავარდნილი ხარ, მაგრამ მაინც ცოდვის რაღაცა ნაწილი შენ გადაწყვეტე. აი მაგაზია, იგივე არის ბავშვობის სიკეთეს. დაუშვათ, შენ იცი რომ ვიღაცა გაჭირებული ადამიანია და გაიგე რომ უჭირს და ეხა სახლი აქვს იმას დასალაგებელი რაღაცა ესეთი უჭირს. შენ ეხა ძალიან გიჭირდა რომ ეხა ავდგე წავიდე მივეხმარო დაუსუფთავო სახლი. ძალიან გიჭირს ეს ჯერ გონებაში მიდის ბრძოლა. ჯერ იქ უნდა გაიმარჯო გონებაში რომ ბრძოლა მიდის. წახვიდე თუ არ წახვიდე. დაუშვათ, შენ გადალახე ეს. პირო რაც არ უნდა იყოს, მე წავალ და მივეხმარები სახს დაუსუფთავ. მიხედი და დალაგებული დაგხვდა სახლი. ეს შენი მადლია უკვე. შენ უკვე რადგან უკვე კი? აი ეგარი. ზუსტად ეგარი. ანუ თავარია რასი ფიქრებ? მაგასაც იწირავს უფალი, რომ შენ რო გადაწყვიტე რომ გააკეთებინა. ეგ უკვე ძალიან დიდი მადლი. თუმცა ის გაკეთება თუ საჭიროა რომ გააკეთო, ისიც უნდა გააკეთო. და ეგ კიდევ უფრო დიდი მადლი იქნება. და ახლა ნახეთ კიდე როგორი ამბავი. აი მაგალითად ნახშის რომ ესე ხელი უცბად მოკიდო და გვერდი გადადო, ცხელ ნახშის. ხელი ძალიან დაგეწובה? აი მოიცად, გავიტანე ერთი ნახში. გავაცხელოთ. არა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხა რაზეც საუბრობთ, და იმიტომ თან ექსპერიმენტი ჩავატაროთ. აო, ნახოთ. ნახოთ. არა, რე. იქნება მაგ გიორგი ამბობდა რომ ну, карги араус. Ану, როგორი ამბავია, ხა შეხედეთ. იმას უცბად რომ მოკიდებ და აიღებ და გვერდზე დადებ. კი, იგძნობ როგორც ამ ვაშკაცმა თქვა, სიმხურვალეს, მაგრამ ხელი არ დაგეწებ, უცბად რომ გაუშ. მაგრამ თუ აიღებ და ესე თვალიერებას დაუწებ, ხო დაგეწებ. ეხლა იმას თუ აიღებ და უბეში ჩაიდებ, რა მოხდება? რატო ამბობ, იცი, ის ცხელი ნახშირი იგივე ის ცუდი აზრები. აზრი მოგივიდა და შენ თუ პირდაპირ უკუაგდებ, არ დაიწებ. შენ თუ თვალიერებას დაუწებ, ხელი დაგეწებ. ახლა იმას თუ გულში ჩაიდებ. გულში თუ ჩაიდებ, მაშინ გულით დაგიზიანდება. გესმით რა ზეა ლაპარაკი? ისე რომ გაუფრთხილდით საკუთარ თავს.